გამარჯობა მეგობრებო, მოდით შევარჩიოთ ტოსტები. მანამდე დამილაიქე და აბა შენიც ერთად ვნახოთ თუ რა მოგწონს შენ და რა მომწონს მე. კომენტარებში დამიწერე შენი საუკეთესო ვარიანტი და წავიდა. ჰანი, მარტო თაფლით და კარაქით მიყვარს ძალიან მეორეზე. Peanut butter არასოდეს არ გამისინჯავს, თუმცა ძალიან მაინტერესებს. მაჩუქეთ ვიმემ და დავაგემოვნო. ყველით, მარტო ყველით არ მიყვარს. კარაქით მიყვარს პირველზე იყოს მარმელადი, მარმითე, არ ვიცი რა არის, სავარაუდოდ მარმელადი მესამეზე. ჯემით მიყვარს. მესამე მარმელადი იყო თუ შემეშალა, მითხარით, ბანანებით, მარტო ბანანით არ მომეწონება, მე ვფიქრობ. Baked beans. არ მომეწონება რაღაცა გოროხით ან ლობიოთი, რაღაც ეგეთი. არ მომეწონება. ავოკადო არ მიყვარს, ამიტომ ავოკადოთი არ მომეწონება და მეხუთეზე იქნება ნუთელა. ნუთელა უსუპერესია, ძალიან, ძალიან, ძალიან მიყვარს. ბევრი ლაიქები და კომენტარები და აბა შენ იცი მეორე ნაწილი 500 ლაიქის მერე ერთად გავაკეთოთ დროებით.